მასწავლებელთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა დღეს ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში. ქუთაისის მერმა ქალაქში 38-ვე საჯარო სკოლისა და 35 სკოლამდელი დაწესებულების პედაგოგს პროფესიული დღე მიულოცა. ღონისძიების დასასრულს გამოვლინდა სამი საუკეთესო საჯარო სკოლა, რომელიც საატესტატო გამოცდების შეფასების რეიტინგში პირველ სამეულშია. ქალაქის ნომერ პირველი და 41-ე საჯარო სკოლები და კადეტთა ლიცეუმი სახამო ახალგაზრდულ თეატრალური დასის მარჯანიშვილელების სპექტაკლით დასრულდა. დაჯილდოვდა 74 პედაგოგი, მათ შორის საჯარო სკოლის მასწავლებელი და საბავშვო ბაღის აღმზრდელები. დაჯილდოვდა ასევე კადეტთა სამხედრო ლიცეუმის კოლექტივი, დირექტორები, სამი სკოლის დირექტორები. აი, წელსპირველად დაწესდა ნომინაცია საუკეთესო შედეგების მქონე სკოლები ქუთაისში, ესენი გამოვლინდა: სამი სკოლა, პირველი სკოლა, 41 სკოლა და კადეტთა სამხედრო ლიცეუმი. Უნდა აღნიშნოს, რომ დღეს ქალაქის მერი ამ აღნიშნა მასწავლებელთა დღე და მასწავლებელთა დღეს აღნიშნავს დაკავშირებით საუკეთესო სკოლებს შორის ერთ-ერთი იყო წარმოდგენილი კადეტთა სამხედრო ლიცეუმი. რაც ავტომატურად წარმოადგენს კადეტთა სამხედრო ლიცეუმში ძირითადში მასწავლებელთა წარმატებას, მათ საქმიანობას, მათ შეფასებასაც და დაფასებასაც. სკოლა დაჯილდოვდა იმ მიღწეული წარმატებისთვის, რასაც 2014-2015 სასწავლო წლის ბოლოს ჩვენმა 12 კლასის მოსწავლეებმა მიაღწიეს. უღრმესი მადლობა სკოლის კოლექტივს ამ გაწეული შრომისათვის, აგრეთვე იმ სკოლის კურსდამთავრებულებს თავიანთი შედეგის ასეთი შედეგისთვის. მე ვთვლი, რომ დღეს არის მართლაც მნიშვნელოვანი დღე, პედაგოგების დაჯილდოვების დღე. მე დღეს დამაჯილდოვეს, დიდი მადლობა და ამ საჩუქრისათვის მიულოცავ ყველა პედაგოგს, დაჯილდოებულ პედაგოგებს და დანარჩენებს ვუსურვებ, რომ ესეთი ჯილდო ყოველთვის აიღოთ და წარმატებული ყოფილიყვნენ.